მეცხრემოწოვის პარლამენტის ვადის ამოწურვამდე რამდენიმე კვირით ადრე 2016 წლიდან ამომრჩევლების მიერ ნდობა გამოცხადებული კანონმდებლობის მუშაობის შედეგებს ვაჯამებთ და საარჩევნო დღემდე დარჩენილი ორ თვეზე ნაკლები პერიოდის მთავარ გამოწვევებს განვიხილავთ ეკაც იმაგურიძესთან ერთად. დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი დღეს თავის რუბრიკაში თამარ ჩუგოშვილს მასპინძლობს. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის, მასპინძლობისათვის ეკა უკვე და გითმობთ ეთერს. მოგესალმებით, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს, რადგან იწურება მეცხრემოწოვის პარლამენტის უფლებამოსილების ვადა, ვაჯამებთ მის მუშაობას, განვლილ საქმიანობას და მთავარი რაც ამ კუთხით შეიძლება გამოვყოთ არის ის, რომ პრინციპში მეცხრემოწოვის პარლამენტმა, ისევე როგორც წინამოწოვის პარლამენტებმა ალბათ, თავი დაიმკვიდრა როგორც უმეტესად ძირითადად კანონშემოქმედებითმა ორგანომ, მაშინ როდესაც მას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი საზედამხედველო და მთავრობაზე კონტროლის განხორციელების ფუნქციაც. ამ კუთხით შეიძლება ითქვას, რომ ცალკეული მოქმედებები პარლამენტმა განახორციელა, მინისტრების მოსმენები მაგალითად და ცალკეულ შემთხვევებში იყო ესეთი პრეცედენტები, როდესაც პარლამენტის შანგარიშვილდებული თანამდებობის პირები დაიბარეს პარლამენტში, თუმცა რა თქმა უნდა ამ პროცესებსაც ხარვეზების გარეშე არ ჩაუვლია, მაგრამ აქ მთავარი აღსანიშნავი ალბათ ის არის, რომ ძალიან ბევრი ინსტრუმენტი პარლამენტის ხელში საზედამხედველო კუთხით არის პრაქტიკულად გამოუყენებელი და ალბათ მოსახლეობისთვის ცნობილიც არ არის, რომ პარლამენტს ეს ფუნქციები აქვს. ისეთი მაგალითად როგორიც არის ადმინისტრაციული ორგანოს საქმიანობის შესწავლა, სასამართლო გადაწყვეტილებების შესწავლა, ეს არის კანონების აღსრულებაზე კონტროლი. ყველა ეს ინსტრუმენტი მიმართულია საიმისოდ, რომ პარლამენტმა სიღრმისეულად შეისწავლოს, როგორ ინერგება მის მიერ მიღებული კანონები პრაქტიკაში. და პარლამენტის დღის წესრიგი, კანონშემოქმედებითი დღის წესრიგი საბოლოო ჯამში აეწყოს ასეთი შესწავლის შედეგებზე. მიუხედავად ამისა, სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ ჩვენი ბოლო ერთი წლის დაკვირვების შედეგები აჩვენებს, რომ აი ეს ინსტრუმენტები, რაც ახლა ჩამოთვალეს საზედამხედველო კუთხით, პრაქტიკულად გამოყენებული პარლამენტის მხრიდან არ არის. კანონშემოქმედებით ნაწილს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, შეგვიძლია გამოყოთ რამდენიმე მნიშვნელოვანი კანონი, რომელიც ბოლო ერთი წლის განმავლობაში პარლამენტმა მიიღო, თუმცა კანონშემოქმედების პროცესსაც რა თქმა უნდა ახასიათებდა გარკვეული ხარვეზები, ძირითადად ეს იყო დაკავშირებული იმასთან, რომ ხარისხი თვითონ მიღებული კანონების შეიძლება არ იყო სათანადო, იმიტომ რომ ჩართულობა არ იყო ხშირად უზრუნველყოფილი და ის პირები, ვისაც ეხება უშუალოდ პარლამენტის მიერ განსახილველი კანონები, უნდა მონაწილეობდნენ, რა თქმა უნდა, განხილვის პროცესში და ხშირი იყო შემთხვევები, როდესაც ესეთი ჩართულობა არ იყო უზრუნველყოფილი. ასევე კანონშემოქმედების პროცესში შეიძლება ითქვას, რომ სხვა დაინტერესებული პირების ჩართულობა და გათვალისწინება მნიშვნელოვანი შენიშვნებისა, რომელიც მოდიოდა საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან ან ადგილობრივი სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან, ხშირად არ იყო ხოლმე გათვალისწინებული. ამ ყველაფრის, ანუ ძალიან მოკლედ რომ შევაჯამოთ მეცხრემოწოვის პარლამენტის ეს გამოწვევები, ჩვენი დაკვირვების შედეგები უმეტესად რა თქმა უნდა მიემართება ბოლო ერთი წლის პერიოდს, საინტერესო იქნება თამარი რას გვეტყვის ამ მიმართულებით, იმის გათვალისწინებით, რომ მას მთელი მოწვევის განმავლობაში აქვს დეპუტატად მუშაობის გამოცდილება, თქვენი შეხედულება როგორი არის, როგორ შეაფასებთ მთლიანად მოწვევის მუშაობას? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. ვეცდები, რომ ძალიან მოკლედ და მხოლოდ რასაც ძირითად საკითხებზე გავაკეთო აქცენტი. ანუ ზოგადად რა როლი აქვს პარლამენტს, ანუ რას უნდა აკეთებდეს იდეალურ სიტუაციაში პარლამენტი და რას უნდა უზრუნველყოფდეს? ის უნდა უზრუნველყოფდეს რამდენიმე რამეს. ერთი არის პოლიტიკის ძირითადი მიმართულებების განსაზღვრა, ანუ ის, რომ სისტემური თანმიმდევრული იყოს გადაწყვეტილებები და პოლიტიკა, რომელსაც ქვეყანა ატარებს. მეორე, რომ ეს ყველაფერი იყოს გამყარებული ხარისხიანი კანონმდებლობით, რომელსაც ეკა საუბრობდა, რომელიც არის ჩართულობით მიღებული, ანუ ყველას ინტერესი მოსმენილია, გათვალისწინებულია, მაქსიმალურად დაბალანსებულია. და მესამე, ჩემთვის პირადად ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის, რომ უზრუნველყოფდეს მთავრობის კონტროლს და ანგარიშვალდებულებას. იმას, რომ მთავრობა არ გაცდეს თავის მანდატს, მთავრობა მოიქცეს იმ პოლიტიკის შესაბამისად და იმ ძირითადი ხაზის შესაბამისად, რომელიც დაუდგინა მას პარლამენტმა. ჩვენ წლების განმავლობაში საქართველოს პარლამენტს ეს ფუნქციები თითქმის არ შეუსრულებია, ამაშივე თანხმები ეკას. არის ძირითადად, ანუ კანონშემოქმედებითობა და ეს კანონებიც მოდის, კანონპროექტებიც ძირითადად მოდის აღმასრულებელი
ხელისუფლებიდან და ანუ თვითონ პარლამენტმა რომ განსაზღვროს ძირითადი პოლიტიკური ხაზი, რომელსაც მაგალითად საქმიანთა ინიციატივაში ვართ და ბიზნეს გარემოს კუთხით მაგალითად და სოციალურ როგორ ვაბალანსებთ მაგალითად ბიზნესის ინტერესებს და სოციალურ საჭიროებებს, რომელიც ქვეყანას აქვს, რა ხაზით მივდივართ. ანუ ეს ძირითადი პოლიტიკური მიმართულებები, სხვადასხვა მიმართულები თუნდა განსაზღვროს პარლამენტმა, შემდგომ მიიღოს ამის შესაბამისი კანონმდებლობა და აკონტროლოს მთავრობა, აღმასრულებელი ხელისუფლება, ის სწორად ასრულებს თუ არა აი ამ დასახულ ამოცანებს და იმ კანონებს, რომელიც არის პარლამენტის მხრიდან მიღებული. მე ვფიქრობ, რომ ამ 4 წლის განმავლობაში ჩვენ მნიშვნელოვანი პროგრესიც გვქონდა, მაგრამ კიდევ უფრო ბევრი ხარვეზი გამოჩნდა ამასთან ერთად. ერთის მხრივ ჩვენ გავაკეთეთ ისეთი რაღაცები, რაც მანამდე საერთოდ არ ყოფილა, ანუ მაგალითად წლების წინ თუ მინისტრებს ვერც წარმოედგინათ, რომ პარლამენტში შეიძლებოდა მისულიყვნენ და საათების განმავლობაში და ზოგჯერ დღეების განმავლობაში ძალიან მწვავე და კრიტიკულ კითხვებზე პასუხები გაეცათ. დღეს ეს ყოველდღიურობა არის და პარლამენტის თითქმის ყოველ სასესიო კვირას ხდება ეს ყველაფერი. გვაქვს მაგალითად თემატური მოკვლევები, რომელიც პარლამენტს არასდროს არ ქონია და ჩემი პირადი გამოცდილებიდან შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან კარგი საშუალება არის იმისთვის, რომ საკითხს ჩაუღრმავდეს, სიგრძნისეულად შეისწავლო და ისე მიიღო გადაწყვეტილებები. მაგრამ მთავარი მექანიზმები მაინც თითქმის არ ყოფილა გამოყენებული, მინიმალურად იყო გამოყენებული, როგორც არის საგამოძიებო კომისიები, როგორც არის სხვადროებითი კომისიები და ამას შეცვლის შემდეგი მოწვევა. იმიტომ რომ ეს მექანიზმები, ანუ პარლამენტი კონტროლს ახორციელებს ეფექტურად მთავრობაზე იმ შემთხვევაში, თუ პარლამენტში არ არის ერთპარტიული დიდი დომინაცია, თუ პარლამენტში არის ოპოზიცია წარმოდგენილი, თუ არის მრავალპარტიული შემადგენლობა, თუ ოპოზიციის წილი არის დიდი და პოლიტიკური ინტერესი, რომ აკონტროლო აღმასრულებელი ხელისუფლება, ასევე არის დიდი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ წინ გველოდება ძალიან ცოცხალი, შეიძლება მძიმე და მწვავე პარლამენტიც, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ერთმესამედ შეიძლება საგამოძიებო კომისიების შექმნა, ეს არასდროს არ ყოფილა, ყოველთვის უმრავლესობას შეეძლო მხოლოდ საგამოძიებო კომისიის შექმნა. მე ვფიქრობ, რომ ყველა საკითხზე აბსოლუტურად, რომელზეც მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი იქნება, პრობლემები იქნება, ან კითხვები იქნება, შეიქმნება ან დროებით საგამოძიებო კომისიები, ან სხვა ტიპის კომისიები, ყველაფერი წავა ღია ეთერში, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი თვალისთვის ძალიან გახსნილად და მე მგონია, რომ ის ყველაფერი, რაც ჩვენ ჩავწერეთ კონსტიტუციაში, მე ვარ რეგლამენტის ავტორი და რეგლამენტით არის ეს მექანიზმები შექმნილი, ყველანაირი ბერკეტი აქვს პარლამენტს იმისთვის, რომ ეფექტური კონტროლი განახორციელოს, უბრალოდ ამას იმ ხარისხით და იმ სიხშირით და იმ სიმწვავით არაკეთებ და აქამდე რა სიხშირით ჩემი აზრით საჭირო იყო და შემდეგ მოწვევას მე მგონი უკვე პოლიტიკური ინტერესიც ექნება და ოპოზიციის წარმომადგენლობაც ახალი სისტემიდან გამომდინარე, რომელიც ასევე ჩვენ მივიღეთ, ჩემი აზრით იქნება იმ დაგვარი, რომ საპარლამენტო კონტროლი განხორციელდეს ბევრად უფრო აქტიურად. შეიძლება ეს ზოგჯერ ცუდი საყურებელიც კი იყოს, იმიტომ რომ ეს გადადის ჩხუბში, დაპირისპირებაში, კონფლიქტებში ზოგჯერ, მაგრამ იმისთვის, რომ მწვავე კითხვებზე ყველა პასუხი გავიგოთ და გახსნილი იყოს, ასე ვთქვათ, პრობლემური თემები, ამისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ წინ ფიქრობ, რომ ის მექანიზმები, რაც ჩვენ ამ მოწვევაში შევქმნით, შემდეგი მოწვევისთვის ეს იქნება დიდი რამ, ძალიან დიდი იარაღი მათ ხელში, რომელსაც იმედი მაქვს, რომ ეფექტურად და სწორად გამოიყენებენ. ბოდი შეკაჭაგეჭრები, შეგიძლიათ თორა დღეს თქვათ, რომ ან ფურცელზე პარლამენტის ბერკეტები დღეს და მისი უფლებამოსილება არის იმ ზღვრამდე მისული, რომ შეიძლება იყოს იდეალურთან მიახლოებულიც კი, თუ კი არსებობს ნება და შესაბამისად ისეთი პოლიტიკური განაწილება პარლამენტის შემადგენლობისა, როგორც ახლა თქვენ საუბრობთ. ანუ იდეალური ხმამაღალი ნათქვამი იქნებოდა მით უმეტეს ჩემი დაწერილია რეგლამენტიდან, ანუ იდეალურთან მიახლოებული ყოველ შემთხვევაში სიტყვა, მაგრამ ანუ ყველა ბერკეტი ხოში, ყველა ბერკეტი არსებობს, ნამდვილად იქნება ეს ანგარიშვალდებული ორგანოების დაბარება, მოწვევა, მათი საქმიანობის შესწავლა, გამოძიება, ამ ყველაფრის გაკეთება, არა უმრავლესობის მიერ, არამედ ოპოზიციის ხელში გადატანა ამ ყველაფრის, ეს ყველაფერი უკვე წერია, ეს ჩაიწერა კონსტიტუციაშიც, ეს ჩაიწერა რეგლამენტშიც, ეს ბერკეტები არსებობს, ბევრი მათგანი გამოიყენება, მაგალითად სადეპუტატო შეკითხვები, რომლის რაოდენობაც იყო 2 და 3 წლის წინ ძალიან ცოტა, ახლა არის ძალიან მაღალი, ან ძალიან დრამატულად გაიზარდა. ძირითადად ოპოზიცია იყენებს საზედამხედველო მექანიზმებს, როგორც წესი მაინც იყენებს ოპოზიცია, იმიტომ რომ ოპოზიციის პოლიტიკური ინტერესი არის, რომ ასე ვთქვათ,
პოლიტიკური პრობლემები შეუქმნას ხელისუფლებას, გააშიშვლოს, ასე ვთქვათ, წავეკითხები დაუსვას, მისი შეცდომები ამოიტანოს ზედაპირზე. ამიტომ ყოველთვის საზედამხედველო მექანიზმებს მაინც უფრო იყენებს ოპოზიცია, ვიდრე მართველი პარტია. ეს ყველა ქვეყანაში ასეა და ეს ჩვენთანაც ასე არის, მაგრამ ჩვენთან ცოტა უკეთ შეიძლებოდა ამ ყველაფრის გაკეთება. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ის ყველაფერი, რაც ჩვენ გაუმჯობესება იმისით შეიძლება, ანუ მე თვითონაც ვიცი ძალიან კარგად ხარვეზები, რომელიც უბრალოდ იმის შორ იმაზე მეტად ვერ წავედით, მაგალითად უსაფრთხოების სექტორზე ზედამხედველობა, რომელსაც ჭირდება რაღაც გავაკეთეთ, გადავდგით ნაბიჯი, მაგრამ ეს არ არის საკმარისი და ბევრად მეტია მაგალითად მომავალში გასაკეთებელი და იმედია, რომ მეათე მოწვევაში აღმოჩნდება ხალხი, რომელიც ამას გაიტანს. ანუ რაღაცები არის ნამდვილად გასაუმჯობესებელი, მაგრამ ძირითადი ბერკეტები იმისთვის, რომ მთავრობა იყოს სრულად ანგარიშვალდებული, იყოს პარლამენტი ძლიერი საზედამხედველო და მაკონტროლებელი ორგანო და არ მისცეს ხელისუფლებას არც ეცნობების დაშვების საშუალება და არც რაღაცაზე თვალის დახუჭვის თუ ხელის დაფარების საშუალება, ეს ბერკეტები არსებობს პარლამენტში და ამის გაკეთება შესაბამისი პოლიტიკური დაინტერესების პირობებში, შესაბამის პოლიტიკური ძალებისგან მოტივაციის პირობებში ძალიან კარგად შეიძლება და იმედია, რომ ამას ვიხილავთ. კიდევ ერთ კითხვას თქვენ ახსენეთ ბიზნეს და კომუნიკაცია და აი ამ შეჯამების ნაწილში ჩვენ თითქმის ყველა საპარლამენტო სეზონის შემდეგ ვცდილობდით რომ დაგვესვა კითხვა, რა იყო პრობიზნესური კანონი, რომელზეც გასული სეზონის თუ ერთ წლის განმავლობაში მუშაობდით და აი თითქმის 4 წლიანი მუშაობის შემდეგ მაშინ მაქვს საშუალება რომ ეთერში დავსაკითხო და თქვენც აღნიშნეთ რომ ბიზნესთან ხშირად საჭირო იყო უფრო მეტი კომუნიკაცია, მაგრამ მინდა რომ დამისახოთ კანონი, ან შეიძლება კანონებით, რომელიც იყო პრობიზნესური და ბიზნესთან კონსულტაციის შედეგად მიღებული. კი, ანუ მთლიანად პარლამენტის მიერ მიღებული, ხო? ანუ მე პირადად არ მუშაობდი ბიზნეს სისტემებზე, ამიტომ მთლიანად პარლამენტს, ანუ მეცხრე მოწვევის პარლამენტს უფრო ქონდა ძირითადად რეგულაციების დაწესებაზე და შემოღებაზე უფრო მეტად ქონდა აქცენტი, ანუ ბევრი ცვლილება ეს საბანკო თემებს შეეხებოდა, თუ შრომის კანონმდებლობას თუ ასე შემდეგ, ეს ყველაფერი უფრო რეგულაციების შემოღებისკენ იყო გადადგმული ნაბიჯები. ალბათ ყველაზე მეტად, რომელიც მეცხრე ინიციატივა, რომელიც ყველაზე მეტად გვახსოვს, ეს არის მეცხრე მოწვევის დასაწყისში გაკეთებული იყო და შეეხებოდა მოგების რეინვესტირების შემთხვევაში გადასახადებზე შეღავათების შემოღებას, რომლის ინიციატორიც მთავრობა იყო. პარლამენტის მხრიდან, ანუ თვითონ ამ მოწვევის და პოლიტიკური ხაზი უფრო მართველი გუნდის უფრო იყო რეგულაციებზე ორიენტირებული, ვიდრე კონკრეტულად კერძო ბიზნესის ინტერესების გამტარებელი. ანუ ცვლილებები, რომელიც იყო შემოღებული, თითქმის ყველა, რაც ეკონომიკურ სფეროს შეეხებოდა, მაინც უფრო რეგულაციებისგან იყო მიმართული. Ну, пресуше ეს როცა პოლიტიკას განსაცხოვოს, მაშინ თავი პოლიტიკის განსაცხოვია პარლამენტი ძალიან საინტერესო არის 4 წლის შეჯამებისას ამ ნაწილის გადახედვა, იმიტომ რომ თავრობას როცა უნდა კარნახობდეს პარლამენტი და ჩვენი კონსტიტუციით ასე არის, რა მიმართულებით უნდა მიდიოდეს ქვეყანა, მაშინ თავი ძირითად მიმართულებებს უნდა ადგენდეს ნამდვილად პარლამენტი, ანუ თავრობას რო კონდეს დიდი წილი საკანონმდებლო ინიციატივების, ამაში არასტორი არაფერი არ არის, იმიტომ რომ ის აღმასრულებელია, ის ხედავს პრაქტიკაში რა პრობლემები უჩდება და ინიციატივა, მაგრამ თავარი არის ზუსტად ეს, ანუ პოლიტიკის ძირითადი მიმართულებები, ანუ ეს ძირითადი ხაზი, რა პოლიტიკაში ვჯდებით, რა პოლიტიკას ვახორციელებთ, ეს რომ იყოს თანმიმდევრული, ეს რომ იყოს სწორი, ასე ვთქვათ, და იყოს საზოგადოებისთვის გასაგები, რომ რა პოლიტიკა გვაქვს, რა ხას მიყვებით. ჩვენთან სამწუხაროდ ეს არ არის, ანუ ყველაზე მეტი ჩამორჩენა, ასე ვთქვათ, სადაც გვაქვს, ეს არის ზუსტად პოლიტიკის ძირითადი მიმართულებების განსაზღვრაში, ზოგადად ეს policy making-ში და ასე ვთქვათ, აი ამ პოლიტიკის შემუშავება, დარგობრივად პოლიტიკების შემუშავება, ჩვენი ძლიერი მხარე არ არის, ხშირად გვაქვს როგორც ქვეყანას არათანმიმდევრული ნაბიჯები და ურთიერთგამომრიცხავი ნაბიჯები სამწუხაროდ, მაგრამ პარლამენტს სამომავლოდ ჩემი აზრით ერთ-ერთი დიდი როლი, მე ვფიქრობ, მე მაინც მგონია, რომ მეცხრე მოწვევამ კონტროლის და ზედამხედველობისკენ ნაბიჯები გადადგა, მეათე მოწვევას შეუძლია რომ ამას ხორცი უფრო მეტად შეასხას, რაც შეეხება პოლიტიკის ძირითადი მიმართულებების განსაზღვრას, აქ ფაქტობრივად ყამირი არის ნიადაგი და ძალიან ბევრი ექნება შემდგომ მოწვევებს უკვე, მეათე რამდენად იძავს არ ვიცი, მაგრამ მომავლოდ ბევრი იქნება გასაკეთებელი. თუმცა ბიზნესთან ურთიერთობას მეგონი არ ჭირდება დამატებითი კანონმდებლობების თუ რეგულაციების თუ რეგლამენტის განსაზღვრა ამისათვის, რომ ყოფილიყო ეს არასდროს არ ჭირდება რეგლამენტირება, ისედაც შეიძლება თანამშრომლობა
პრინციპში ან საზნამხედველო ფუნქციაზე პარლამენტის ჩვენ თავიდანვე ძალიან დიდი ხანია ასეთ განსაკუთრებულ აქცენტს იმიტომ ვაკეთებს და იმ ინსტრუმენტებზე რაც პარლამენტის ხელთ არის რომ ზუსტად პარლამენტმა პროაქტიულად შეისწავლოს რა საკანონმდებლო ცვლილებები რა დამატებითი რეგულაციები არის საჭირო ამა თუ იმ პოლიტიკის მიმართულებით და სწორედ აი რაზეც იყო ახლა საუბარი განსაზღვროს თავისი პოლიტიკა არა მხოლოდ მთავრობიდან წამოსული ინფორმაციის და მისი ასე ვთქვათ კარნახით არამედ თვითონაც კრიტიკულად შეისწავლოს ყოველი კონკრეტული საჭიროება. ძალიან დიდი მადლობა საქართველოს საპარლამენტო ქვეყანაა ჩვენი კონსტიტუცია და პარლამენტს ყველაზე დიდი როლი ეკისრება და პრინციპში პასუხებით შემდეგ პარლამენტის მიმართ არის ხოლმე მოსათხოვნი, იმიტომ რომ მათ აქვს ჩვენ მხოლოდ პარლამენტს ვირჩევთ, ჩვენ არც პრემიერს ვირჩევთ, მალე პრეზიდენტსაც აღარ ვირჩევთ, ანუ მხოლოდ ვირჩევთ პარლამენტს და შესაბამისად დავაძლევთ მათ უფლებას, რომ აირჩიოთ თავრობა და კომპლექტონ და შესაბამისად მთავარი ვინც პასუხისგებელია საზოგადოების წინაშე პირველ რიგში რა თქმა უნდა პარლამენტი. იმედია მეათე მოწვევის პარლამენტის შემადგენლობა ექნება ეს ყოველდღურად არ ექნება არ დასჭირდება გახსენება უფრო სწორად ყოველდღურად გასახსენებელი რომ ისინი არიან ამ შემთხვევაში აღმშენებლის წარმომადგენლები და მათ აქვთ უფლება გააკონტროლონ მთავრობა მადლობა საინტერესო მიმოხილვისთვის ეკატერინე ციმაკურიძე დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი მასმედიაში და თამარ ჩუგოშვილს საქართველოს პარლამენტის წევრი